მოგესალმებით. Ჩვენ მაყურებელო დღეს საუბარი გვექნება ერთ ძალიან დიდ ქართველ კაცზე, ქართველ ადამიანზე, ქართველ მეცნიერზე, ქართველ პიროვნებაზე, რომელიც შემკული იყო ყველა იმ დადებითი ღირსეული თვისებებით, როგორიც ნამდვილი ქართველი უნდა ყოფილიყო. დიდი მეცნიერი, დიდი მოქალაქე, დიდი ქართველი დღეს ჩვენ არ არის, მას შეუსრულდა 100 წელი დაბადებიდან. ეს გახლავთ ბატონი ნიკო ჭავჭავაძე. ჭავჭავაძეთა გვარის, ჩვენი სახელოვანი გვარის შესანიშნავი წარმომადგენელი, ღირსეული წარმომადგენელი. ბატონი ნიკო სრულიად საქართველოს ძალიან დააკლდა. ბატონ ნიკო დიდი იყო იმითაც, რომ მას შესანიშნავი შვილები ყავს. ერთი გამორჩეული ქართველი ახალგაზრდა, ზურაბ ჯავჯავაძე, რომელმაც ბატონ ნიკოსთან ერთად თავის შეგნებული ცხოვრება ისე გაიარეს, რომ ჩვენი სამშობლოს მომავალზე ფიქრით, სამშობლოს თავისუფლებისათვის ბრძოლაში თავდადებულნი დღადაღამეს ასწორებდნენ. და დღეს ეს ორი ღირსეული მამაშვილი, გამორჩეული მამა და გამორჩეული შვილი განისვენებენ ჭავჭავაძეთა საგვარეულო ეკლესიაში, იოანე ნათლისმცემლის სახელობის ეკლესიაში, პარიზში. ჩვენ მოგვიწევს ჩასვლა და არაერთხელ ჩავსულვართ და ქეცვიხვით ამ დიდი ქართველების წინაშე. ბატონ ნიკოზე საუბარი ძნელიც არის და ადვილიც. ძნელია იმიტომ, რომ ბატონ ნიკო როგორც პიროვნება, როგორც მეცნიერი ისეთ სიმაღლეებზე იყო, რომ ჩვენ მისი ახალგაზრდა მეგობრები, რომლებიც დღეს აქ ბრძანდებიან, გაგვიჭირდება მას ეს საუბარი. ადვილია იმიტომ, რომ თვითონ ბატონ ნიკო თავისი თვისებებით ისეთი იყო, რომ ის არასდროს არ გაგრძნობინებდა, რომ ის ჩვენზე მაღლა იდგა თავის ერუდიციით, თავის განათლებით, ეროვნულ თვისებებით თუ სხვა, როგორც თანატოლი. აი, იტყვია გამოთქმა არის ასე: ბავშვთან ბავშვი არისო, დიდთან დიდი არისო. საოცარი ეს ბატონ ნიკო იყო ეტალონი სიყვარულისა, ადამიანთან ურთიერთობისა. დიდოსტატი იყო აი ამ საქმეში და დიდი მოაზროვნე ბატონ ნიკო სამუდამოდ დარჩება ქართველი ერის მეხსიერებაში, როგორც გამორჩეული ქართველი კაცი, ქართველი მოქალაქე, პიროვნება და დიდი მეცნიერი. დღეს ჩემს გვერდით ცხედან ბატონ ნიკოს მეგობრები, ჩემი მეგობრები, აი ჩვენ სამივენი ბედნიერები ვართ იმით, რომ ჩვენ ბატონ ნიკოსთან ხშირად ხვდებოდით და ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა. გვიყვარდა ერთმანეთი და არაერთი მართლაც უაღრესად სასიამოვნო შეხვედრა დაგვამახსოვდა ჩვენ. ჩემს მარცხნივ ზის ცნობილი არქეოლოგი, დიდებული პიროვნება, დღეს ქართულ-ებრაული
muzeumis directori, patonic Ivi Hambașice. Ce-mi smajuriv, zis, ce-ntris, suliat sacatul de savareni, pirovneba, rogorțul sahiovi, ahagaz dubași, șendec, rogorț arhitectori, camurceuni, pirovneba, dar pe lasul savareni, ca hakorice. Aici, am mocle, droiți manzize, s-o grame scavi senet, patul Nicostan, dacă și revit. Patul Pirmalat, ce-i Didi Pironeva, Didi Cartfeli? Codis Caicainta, Ravitare Vaši. Ai Purai Senet, Rai Mesi, Setka Sago, trebuie să vadă unde costă dacă vă dă. Racac tres, Hdeva, Batani Costa Seneva, Tina Gergova, Rida, Viața Cartulosta, Ulica, Andres, Batani Nikos, da, Batani Zurabi Sulcac. Ne așa vitoate, domn. Patron Nico, citra locul interviu sambo, ai psiharus, patron Nico, dai dată mișcior de psihologul, da, te psiharul. Da. Ai zame și zotep și locul, da. Vezi, stai, patron, așa ce găsim, Nico, ceau, ceau, ceau. Da, ra, te dischori, pe te dischori. Am acuernat misi hopna, fizicul hopna, da, maratisovaci, misi sumis, tvatar se popa, ne picop, italian, ahlosic ne baiesc, ne tende la acuernat, suam ravi, ram ketilita, storat za ne, adam džubero, ce me džumber, rom, a si hvalu miskaci. Arachiulului tvili, arachiulului Gucetili, rogori humanisti, da, ce m-ar trebui să spun la nove grosi, e de ține ba și apa, ce s-a contat cu Svicnot, mi s-a filosofiu, ce m-a pe deba s-a nahlat, sta, mi s-a nașul meu, sta, rogori zime, stalinizme s period, ci tu ce m-a period, ci s-a la nebiho, rogori Icuțumul, da, da, are mai tot titon, are mai tot institutic, în locul de contact cu Rili, ca tu, sinapile și era, ca tu și uceși, sulismir și uceși, da, așa cum le ia, tehnica ori medrocenii, pe care tu ai un talent, așa cum ce ne vede filosofosni, promisați. Filosofii există de tip, cuhta, cuhta, dar nu ca directorul dispelează. Da, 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 Azilere, dar nu a fost subiect. La ceea ce facem și pe drăs, adică am mă vis raportit ce nu Gimber, ca și eu, patru mă capăt de noi, ca și net, ce nu pilotă, tu ca și de pro, titrini, nu ne vom proba ca și deci, patru nico, atunci ca să o spun de sami ce de ea, când mă și în Michel Tit, Moscovici Donis Monastri, mi s-a făcut în secreție și Ahmadinet, ca tot ne peta, Arcel Neoris, Misi Ujafis Zărbisata, Walter Mepsis, Ujafis Zărta, Panteoni. Da, dar dacă am o republică, expediția Dapci, arheologul Ricar, interganatul Republicii Bogda, Canadul Republicii Bogda, faptul că nu am spus să-l pune și tare, m-a primit să-l pune și despre ne titlu, Uzhoici, Gadahoici, Mepeta, ubedul lui Sadan Gadahoici, Mepeta, Panteon, da? Zoreti, că Patronic Ahada, Patronic Megoprofnita, mă uită zoreti, așa cum ce e tradiție și da, ai Michel Dec, mă uită, e dreșa, zrabe, ce e de gardei, sau lui Patronic Uta, dar e și el, Marcel Deba, zoreti, Spiro Neba, Spiro Nuri, Hirse Vidan, da, Spiro Nuri, Hirse Vidan, cam în dinare. Ranții, ne, când eram de mine istorie, ce mi-a dat mocă, mi se mă poate să vă vizea, nu știu, nu știu, nu știu, are mă tot ce e nici la dimulție, tot mi s-a pus, dar are mă tot s-a cacat că nu s-a pus, dar el nu știu, nu știu, nu știu. Ine, patru, dacă am dat nu știu, nu știu, nu știu, nu știu, ce mă gata, nu știu, nu știu. Patru, Nicos, u guarda Keibiz. Ai, Bertieri, Oisvinț,
Mastan suprastan. Ისა შენკული ადამიანი. Აი, საოცარ და ესე ზაი, ქეიფიც უყვარდა. აი, რას გაიცოდა? Ძიმ კოსვეძახტი. Да, კოსვეძახტი. ჩვენ გავიცანოთ ერთმანეთი გერმანულ სკოლას ვაარსებით. Guran Ganeshvili, ხელმძღვანელი, Guranის მეგობარი იყო და დავმეგობრდა. Ari 80-იან წლებს დასაწყის. Სრულად შემთხვევით შევხვდი თვითმფრინავში. Მოსკოვში მიფრინავ, დონის მონასტერში მივიდივარ. Აი, გათხრებზე რა? Გათხრებზე მეძიარ, მუშაობდი არქიტექტორად და სამოთ ადგილას მუშაობდი პარალელურად გივიეძახდა ჩემს მუშაობას პარალელურად ფერმის დიდი სტატიკავი რომ ჩამოვიდა მოღორები სამსახურში მე და შემდგომ შევდი დრაზე მოსკოვში მოდრინა და ძმაკაცი გარდაეცვალა მახსოვს გურგენიძე იყო ფილოსოფოსი ქართველი ხონდა იქ დაკრძალვაზე მიფრინავდა მე მოუყევი გზაში ჩვენი დონის მონასტრის ძალიან ძალიან დაინტერესდა და დამშვიდობებისას მოხარი ხარ ველოდებით მეცქი თგამოდი დონის მონასტერში მაგრამ ყველასაც მუშაობდი ხოლმე შაბათსაც ხო და ყველა დღე და ჩავხედე ვინსთან მივედი და საწოლოში მიშვის ხარ ჩვენ მისვენებთ გივი მიდრა არა და შევთანხმდი ზიანი შევთანხმდი შეხოთაზე შევთანხმდი რა მომდევდა ნახავთ სუპრაქტი და გაშლი და რაცა შეიძლება თავი და დილას თავი მისკიდა რა გავუძევა რა ჯიანი კოსთან შეთანხმებული ვარ ავი რა ბალიში იდეები დავიჭირე ტაქსი და წავედო მის მონასტერში ნუ ჩაცე ხა თუ ჩვენ თუ არ მუშაობდით მირატო ისეთი იყო ხა ტურისტები კი შემოვიდა ძალიან ლაბაზი ეზო ეზა და საერთოდ ხო იქი დამაგებული ქალი იყო ის გიჩნო მოხარი კაცი მიდი მოვამეთქი ესეთი და ესეთი კაცი და მიკითხავს მეთქი და მე ფიზიკში წამოწვევი ცოტა სწავლიძინე მეთქი არავარ ხარდაც კარგი შეიძლება ხოდა ჟინავს და გვერდი შეიცვალა და რას ვქო კაცი ის შეხვიდა ძიენი არ გამახვიცა ისმის მოვიდა იკითხა დაგინახა გეძინა და არ გაგამიზა ხო ალბათონმა აჩვენა სადაც იყო, მოვიდა თავშეთხა. არა საჩუმო დაჭდა. ხოცი და მელოდება მე. როდის გაიგეზე? აი ეს საოცარი. საოცარი პიროვნება, აბა რა. გავიგეზე და მე მეცხრე რომ მე ვიცი შენ რა. გიშველი. ეგონა გიშველი. ნუ სამეთა და დავიდეთ სადაც დავისეთო. არა მე ვიცი სადაც წავიდე. ხამი იყო ეგეთი რესტორანი მოსკოვში. აჰა. და ამით მე ვიარჩია ბანაშვილიც მიუდინეს მეგობრთა გამოცდებს არის რუსი ფილოსოფოსები თანამედროვე. ხოდა მე წამოვიდით ჩვენთან. დაათვალე რა გიგდანიშნო. დაათვალე რა ჩვენი გათხრები. ძალიან კმაყოფილი დარჩა. ეს იყო ის პირველი, როდესაც ის ასე გავწა მე. ჩვენ ქუჩა ისეთი იყო, უთი თავში ლასის ქუჩაზე დიანი იყო ცხოვრობდი და მასთანაც ხშირად მიდიოდი თუ საოცარი მომსმენი და მე არასდროს ხო აი მას შემოს ფიქრობდა რა ადამიანი რო მინდი სამხრეთნი და შენს მეხსიერებაში მუდმივად რო ყავს ტოლა რა ბედნიერება რომ მე ასეთ ადამიანთან მქონდა ურთიერთობა ძიანი იყო ესე იგი, ეს კაფანდარა კაცი, ჩქარი ნაბიჯები, ტკიცე ნაბიჯები, ფეხით მოდიოდა ფილოსოფიის ინსტიტუტში. ჯავახიშვილის ჯავახიშვილისკენ. შემდეგი მეზობლად ახლოს ხოლობდნენ, ხანერთან ხან მეორესთან. ხან დიესთან შევიდოდი ხოლმეს კომურად, ხან ჩემთან სახში და მოკლედ, ურთიერთობები ძალიან თბილი ქონდა. ევრომის ისწავლიდი ამ კაცისგან მიყვრდი. რამდენი ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორი მარქსისტი მიშვის. არა სხვა წარმოდგენ მართალი ამ საფუძველზე იყო ჩამოყალიბებული ძიანი იყო თავის ფრონტით ომი ყველაფრით თავის თუნდაც იმით რომ ბოლშევიკებმა რაოდენის პარიჩი და ტყეში იმალებოდა დედასთან ერთად მამა დაჭერი როგორ რა
Шабати дღე არის, უკვე ორი თვია ჩვენი ზურა უგონოდ საავტობუსში ყავს და შაბათ დღეს მივედით მე და ჩემი მეუღლე ზურასთან საავტობუსში. ნევროლოგიური მაშინი იწვა იქეთქები. მერვე საავტობუსთან ასვლას. ხო და მივედით შაბათს. Nana saha zura sos ik otakhi konda padra gamopopili da kho gasotta mori geodit kho kho da mebeli da kho meda chem meugle da rotamina kha batolma niko tan tsrelnebi tvalebidan gakharebuli gadamekhvia e petki ra khteba aset chemo jumbe zura gadarcha ბიჭოკა, გამიყიდა. Ну, ახლა გუგონს არის აი ამდე ორი თვე, ფაქტიურად იყო უგონოდ ზურა და აგეთ ნანაც უკვე ტირის სიხარულისაგან. Და მეუბნება აღელვებული ბატონი ნიკო, სულ ნახევარი საათია რაც პატრიარქი გავაცილეო. Патриархи მოვიდა ზურას სანახავადო. Да, ეს ეგეთია. მეც შევყევიო პატრიარქსო. Და როცა პატრიარქი მივიდა ზურასთან ახლოს, ხელი დაატო ზურა აღერდაო და ასე შეეცადა წამომდგარიყო თქვეოდა ხელზე პატრიარქს. ეს უკვე იმას ნიშნავდა, რომ ის გოს მოვიდა. გოს მოვიდა და ამით აღფრთოვანებული, გახარებული ბატონი იყო ასე სიხარულით შევხვდა. ვინ იცოდა, ვინ წარმოიდგენდა, რომ ორი დღის შემდეგ ზურა გადაიცვალა. ეს იყო უდიდესი ტრაგედია. რეჩვიაც უხედა გონდოს რომ ეს არისო და შემთხვევითი 80% მე ვფიქრობ რომ ეს შემთხვევით არის. ხო, და ხელი შეუძღეს რადგან ის აზრზე მოვიდა, გონს მოვიდა, ვიღაცებს არ აწყობდათ რომ ის ძალიან გულშემატკივარი საკითხია. ნუ დროა ზურა ძალიან კარგი პოლიტიკოსი დადგებოდა. ისე რომ ზურა და ძალიან სწორი პოლიტიკას ატარებდა ახაზეთთან ოსეთთან. აი სწორედ შოვი პოლიტიკან აი ეს უნდა მეთქვა ახლა ჩემო კახა სწორად შენიშნე. აი როგორი იყო საქართველოს თუ გადარჩა ერთ-ერთი გადარჩენის მიზეზი ქართველთა გადარჩენისა გახლავთ რომ საუკუნეების მანძილზე ქართველებს არაქართველებთან საქართველოს მაცხოვრებელ ქართველებთან საოცარი ურთიერთობა ჰქონდათ და ეს ხო სოფლიოში ხალხი არ არის ხო დადასტურდა ხო რუსეთმა კოლონია ვერ შექმნა ფაქტიურად დიახ კოლონია ვერ შექმნა და მახსოვს გრიბოვის სახეობები რუსები გამოვიდნენ და რუსო საქართველოში არასდროს არ ყოფილიყვნენ. ასე აი ბატონ ნიკოს, ბატონ ნიკო და ზურაბი ორივენი როგორ გამორჩეულები იყვნენ ახლა ამ ჩვენ ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობის პერიოდში აი ეს ორი პიროვნება განსაკუთრებით აი ჩვენი უცხო ძალა როგორ ცდილობდა რომ საუკუნეების მანძილზე ასეთ ურთიერთობით მოვედით ჩვენ და შეეცადენ ქართველებისა და არაქართველების დაჯახებას. ბატონო, კი ბატონო.
Bato Niko Zuras şemdek partura çöldü diye çabucu sazıgodu biz. Mevo Zuras magira to arda parti çöldü çitko Zura mevoz tutkun verdi to da aseyko bolumde çönda. Çeko zürpası bu. Da ay, Bato Nikos arda mavisteba darbazi stomaze çemu bir işen gaxsuz tuara esrebudi. Darbazi stomaze ჩვენთან იყო ბორის კაგუბავაც აფხაზეთიდან იწახვე და ის ცოტა ემოციურად აფხაზების გამოხტომებს მაშვებოდა პასუხობდა რა ასე და ბატონმა ნიკომ გააჩერა ემოციური მასი იყო გადასულას და ბატონმა ნიკომ გააჩერა ჩემო ბორის უთხრა მოდი ჩხუბისა და იმის გარეშე მოდი ვიკამათოთ მიგამოთოთ. შენი ყავი ბორის კაგუბავა, მე ვიქნები არძიბა. ბატონ ნიკო ეუბნება. და მოდი ვიკამოთოთ. დიალოგი და ხო, აი დიალოგი გავმართოთ ახლა ჩვენ. მე იმეს კი არ მომგობ, რომ არძიბა და ისინი მართლები არიან სეპარატისტული იმ გამოხტომებით. მაგრამ ჩვენს არასწორ ემოციურ გამოხტომებს ისინი დემაგოგიურად იყენებენ ამას და ჩვენ ძიმედრეში ვარდებით. ეს იყო დიდი ნიჭის პატრონის მხარე. უდიდე ურთიერთობის, აი ურთიერთობის და დიპლომატიის. აი სწორედ თემა მინდა განვაცხო. 90 წელია მოხდა რაღაც კონფლიქტი საქართველოს ელეგებსა და კახეთში. საკმაოდ გახმაური და ეს ამბავი და იმდენად რაღაც ცუდი პერსპექტივა წარმოიშვა, რომ იქ კოჩუბეის არის სივრცე, ტრადიციულად ჩვენი საძოვრები და იქიდან მიდოდოთ, რომ ექსორი ეყოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი მრავალი დიდი ფარები ეყოთ და დიდი ეკონომიკური რაღაც პოტენციალი. ხო და მოკლედ ბატონ ნიკო ვითხრა, რომ ვიდეო შენო გაქვს ურთიერთობა ლეგეთთან, დაგესტანთან და მოკლედ რაღაცნაირად მოხდა ჩვენი გამგზავრება და ჩასვლა მახაჩკალაში. მახაჩკალაში იქ დაყო ჩემი ძმათნაკვიცი, ჩემი ძმაკაცები, ხაჯი გამზარდოვი, იქაური აკადემიის პრეზიდენტი, არჩეულები საქართველოს შეყვარებული კაცი, ცნობილი პოეტის რასულ გაბრიელი. ბედნიერი ვარ, ჩემო გივირო, ვის გამაცანი შენ, ბატონი ხაჯი გამზატოვი, მაღაჩკალაში. ბატონ ბაგრატის ერთად დასავლეთ. აი ხოლმე მეორე ჯერ. დი ახლა, მაგრამ აი ხო ყველი იმ ამბავს, რომ ძალიან ძიმედრო ვითარება არის. სხვაჭერის იყო ძალიან ცნობილი დისიდენტი, ნერაფასტავის მეგობარი, ვალი ლეივანო ისტორიის ინტერესში 10 წელიწადი იყო გადასახლებში ხეში და გადასახლებაში სახაროვის დაცვის მიზნით გამოვიდა მაშინდელ მემორიალ ფაცილენის მოედანი კლიაი მაღაჭალაში და პროტესტი განუცხა სახაროვისადმი ესეთი თაგობის დამოკიდებულებისაგან 10 წელიწადი ისტორიის ინტერესში იყო გამოსული და ჩემმა მეგობრებმა შეგვაფერეს ესე იგი მეგვანოთანაც და მოკლედ მინისტრ საბჭოს თავმჯდომარესთან დაიმართეს ძალიან საინტერესო და საკმაოდ ძიმე, მაგრამ კარგი შედეგით ეს შეხვედრა და ეს გამოვამჭრავნა ბატონო ნიკო მეკომ ეს არ გამკირებია, მაგრამ დიდი გავლენა მოახდინა სწორედ ამ ჩვენი ვიზიტის დამოკიდებელი იყო სწორედ საშეკრებილი წარმართველი ბატონი ნიკო, საერთოდ ეს თემა მთლიანი იყო, ინსპირირებულიც იყო უკვე შემდგომ მისი განვითარების პერსპექტივები და ეს არაჩვეულებრივად მინდა აღნიშნო, რომ ბატონ ნიკოს დიდი ჯუნგერ აბსოლუტურად ეწაფები, დიდი ასე იგი პირადი ხიბლი ჰქონდა, მერე ლოგიკა, მერე ფილოსოფიური აზროვნება, მერე ინფორმაციები ქვეყნის, მერე პატრიოტი იყო და არა მარტო საქართველოში, მთელი კავკასიისა და საერთოდ გაცხოვრების მეგობარი კაცი იძანდებოდა.
Da, ai văzut ce ești cu Gidevro, piratul s-a scoat, nișine, la titlul ce e tagam, tan, limajele și nicobatonista, ce nu ne-au mis, se scoa reabilitația și, mă gândesc, ne-au mis, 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 ne-au ca harta, deci de la cum zi ani codare, mai de la aici, codare, mă ocupă ce nu ce să se ce ne pirate materiale, va să rupă la perigaga de taro, e tot se de unii este cine a ce mi vrea hobby de patrenele, ca pe patra deșata, tot e că nu mă zic că și să ești ca tu de la stasul ăsta, dacă și de trebuie, noi vizura mi va se ieți, dar vizura mi va se credele ce în tat și dar vita ca vezi da-i cu ei, nu lucră cu ea nați ca multe să spune, zi da-i țară, nu să-ți vom zi-a întrebat, nu nici o ce te sac și dar, ca că să vă tară ani și la rog, ce unii acut scorul, bine, te-a mărit, dar o divers, titlui scăitate, Java Kisul discutează, cam o tine de ce mi s-a spus ezocarita, un tip a tonic, dar nu s-a și te-a trebuit să ai văzut la asta, logo ce ai venit, da, nu s-a mai văzut, te-a trebuit bine, s-a crezut, nu m-a trebuit să te văd, nu e toarez niciun alt. Mă uit, ești ca batonic, dar nu e vorba, ce mi s-a disertația și s-a spus, dacă am așa revenit, că am văzut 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 că mă rasa corect și carbonit, se lasă că tavi sau alții, dar nu e bine batoni, nicio dată nu ceau ceau alții, zura vine, bine, și e ca pe treșeni, tiunbe, zura ceau ceau alții, da, bine, cu ei sunt arumite, da, cu sacri mă uită și așa, da, bine, țară mă tăi și procese vino, bine, bine, e po, ca pe un etap și da, politicului, patriotului, da, s-a cumulat politicurii, ca tot la stărâmbului poziție, a oțarului, o poziție, ce ne-mi spus. A oțarului, a oțarului. Ne-a mai tălată și a profesorii răsului. Da, am dat mai mulți de baroc, ai dat ăsta și hofnisăs. Dacă ți se șede să chitua tasului, dar ești mișuat, dar când e unii chituaris, dar asta și copnise, ce un ex nobel și rifa, da, mi m-a spus la Hagi Gamsa, tu mă dai scoate, scoate. Vi am ramit lege pe treba. Bata nu ne pot scoate. Ifne, sta ce e coro, s-a decino, cea care vor depo zura, pe în data ce da, ca și rifa, da. Chine, tu l-am spus, mi-am mai și numai utrariu, am listat o bazetă, e tot ce vrei poziția să vă mă zic, dar dați că te mișu vă bărea, așa, ce tom zura mi s-a pus pe armii de oron, a se toată ideea, că nu vreau ce-o căbuti, tot mi s-a... Așa e. Ai să zic, chi cu avu, vă ați văzut, dacă a fără, vă ați văzut, dar zura mi s-a e, și am tăcut, ai misi, te tot cam încea pe telepuri zura, pe rol, mai s-a vedea lucrurile. Atunci, Nico, rogori, Tate, tate, în care mă... Așa, mă, tate, îmi mișcă de atât de mult să acționeze, că zilele din coa ei se dacă te primești la robotul meu, te-ai trimis și așa, nu sunt eu, dar ia tascați. E, bebe, halfi, bun, așa. Nu, bebe, halfi, da. Da, un examen, așa, medicul meu se mișcă, da, ghea Arseniciu, guvernatorul e bun, așa. O, Arseniciu, bun, da. Să fie să fie, nu se ia de pe cont. Da, trois. Ești, ce gazetă, o tamada este ca să-i pune la urmă o jachtă în piept. E, o dișu mă uhat. Ca o care o fiind fileși, o jachtă, tamada cu un păcat, a ce uite tu. Dar ca o fel de
meu pe Daniel. Mă gândeam că ești ura. Daniel, atunci, hotaș, hotaș, meu pe Daniel, trebuie să mă tăiem. Nu, ah, trebuie să mă scos. Nu că ar fi tu ești eu. Îți cât ce dăm de bolos, nu mă lăsi să fac nimic nu. Nu pot. Da, medicul de o, da, hova. Hai, nu te dădă, dar veți le bine cristianul la stora treamse, în San Faroș. Da, da, nu, da, am tarat în lupă. Mi vă dădă, nu, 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 pe trez tamă de trei în mai roci. Da, s-a întâmplat, nu s-a ce niți le tamă de bă. Nu, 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 Păi, ca eu, Zianicom, moment la ce mi-a patara, Chem să cânt sau nu te mai magram ești tu în unul care te tuce nu am să. Hoca că ți-a ieșit bine, mi-ți fii măsurat. Chem să. Mete care pele. Mete care pele. Mete vina uita mi-ți fii făcut. Dar nu cântiți. Charusda, mișe cicci pe buze, anecdote mi-ți musmina, ziani bos, dar zaru zeni fii da. Oja fiest homarilo, ce unda Cristiano care. Încurmat, oțilut, ziua negoti. Morevi, rachte la gardățoale de drus, rachte la metru, zvornoții de arit, ne stau irar, da, nu, tan s-a gărmă la tine. Nu, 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 Tu mi-e nazivarit foda. Nu mă uita ce înțeam vice-speaker parlamentis, și se zice unii mei bubari, dar mă se gândește că cu mașa trebuie. Ca ha, ha, și ne gândă trebuie să concepții să are o să vezi la ușenă, dacă ți-a luat concepția să ce mă uita în parlament. Așa că-i tu? Nu, rădă-l, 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 Ama să ce mă uita, nu, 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 Nigați de bos, ahlam de voda, moveți. Ce mă ugle, suțuali, am nat curaze. Nat curavișoare, natit, iar nat vezele, am avut scuia. Dau ce pitai, am dat șunchia, a dat pe viața mea. Ai ce scurăba și izgemrieni, nic sau bari, et sati, poturi sati. Iar nat s-a smeni condamna, am vezes, dar am avut tam sau bari. Ai. Bevri cărgi xalxi copila, ce mă gîvi? Şenţa, ce mi-o jafşit? Ca o saucare pironde bevi. Batoni Nikos, ik, ce mi sanzare vreşti e tat vijekit. Ok, corect. Da, mas, masan lasze, romiu dozit, masan, da colodit. Aba, ra, ra gawa ge tot aha jumeri, macaroni maus. Ca macaroni gawa ge tot. Înseti, rasa, Asta nu sunt pironi mai buni. Băi, asta e pironi mai buni, nu fost. Să le tvili. O locuri aici, locuri un, din taricați, ăla e de bunit fi se vei vitra. Se vei vitra. Da, sau o țară tvili, da, se va arunca sau se pironi. Am de lice, au ceva. Da, au, n-am de. Da, es, minda, tva, când s-a luat ca gigoniat, Paton Nico, locuri tot, da, se tan, da, se ceai ține, da. Ați roța, vine asta, ai care, mă ați omenit, ce-mi tau să? Imi s-a mai vrut rău, cu alu rău,
Zurabio, ce-mi șuili ariso? Amis magiurato. Așa e ubnevieno. Atunci, zurabis, mama. Dar am asta. Tavi se buri, si haru, zaga sa irugo. Am mut cam da, e si am ales. Ce-mi e mamusa? Ho, da, e si ce-mi e mamusa, e si sa. Na tuton e si, e si momenti, o razi, se ti imovizu. Juimis magiurato, utra, utra, zurabio, zurabio. Bato, Nikos, Niko Ceaușavaze, șuliani s-o, el vite am bobeno. Hai, Zurabis, mama are s-o. Hai, ce mama și bizante bă. Au, sau țari, sau țari, da? Feli ogeahi, să ai tot. Păi, n-am bine, tata rogori, meugle, nana, arăciorului meugle, nana. Șema tebi, tata rogori, didi, culturi, tganiști, da, întrebi, zganlova. Sau țari, sau țari, șuilebi. Şuri şuilebi, Eka, Mini, Heti, da, ve şuri ta şuilebi patroniye patron Niko, Mertma, Amra ulos patron Niko sarı, da, ce mod jupase bo, patron Niko, Skamosla, eşi o unikaluri, miharam bunia, filmes, aseti Skamosla, doğruz ma, aspalla mi çıkacak da Skamosla, Au, bătut mă Nico mică, merabze, vova becuaze, dar mă zis, au, bă, ai multe etobeze, ratre și vart, meu pro mașinems, și să ai vive cartele vizgan, am ara cartele viz, mimat, dar nu vedem le basta, dacă ar fi revit. Lame, uheși are post, rogor uptri de voda, am așa. Ce te stil de ba, ai ce nu trebuie să asfoțe scuze, iar da vă sfați valiu. Ima nictua, șegene bulat, mocles, Poma mi uau, ca să tven. Ce gine mulat mogle să fie? Ce bi? Da. Evo tavi. Ce mo? Ne mo grebo, ce mo givi, ce mo gaha. A si ce lișe sulta, a do nikos. Da va de vidan, a si ce lișe o sulta. Oi da ze di ditke vili, man țai cu apre mina. Istavi șulta netadar, zetadarian, ugaraș. Ჩვენი აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის საქართველოს აი ეს კივილი დღევანდელი მდგომარეობა ეს წაიღო და მე ასე ვიტყოდი მალე მოგსწრებოდეს ის ჩემო მეგობრებო რომ ჩვენ პარიზში ჩავიდეთ და საფლავზე ჩვენს ზურაბს და ბატონ ნიკოს საფლავზე მიგვიროსოს მათი სულებისათვის რომ საქართველო გამძლეანდა. არის აფხაზი, ქართველი, ოსი, ისე ხელი ხელ ჩაგდებული და ერთიანად ზრუნავენ ჩვენი სამშობლოს. არის ეს აი ასე ასე ვისურვა ჩვენ რა თვითონ ძიანიყო და დიახ ზურაბი იბრძოდა. დიახ არის ცხოვრების ჩვენ აფხაზი კაცი გული ვერ დავიბრუნეთ. აბა აბა Sonaire, sonaire, arasebus, sonaire, arasebus, arasebus. Da, asta e, da. Da, tan me minda, Abhazi, Cartwell, da, Abhazi, roța, erta, da, stevian, argai, se va arda, e o salvare, ți-ar sus. Asta e ironia. E să ai sapuciul, da, sapuciul, ce mă gândi. Magic, ești avistavat, mă mă van, istorie. Nu, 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 video ჩემო იტანეს არიცი ხა აბატის უშიშრების ხელით ხდება ხოლმე და ტელევიზიაში აჩვენეს ჩვენთან როგორ თამაშობენ აფხაზები ქართველი კაცის თავით აფხაზები არა არა ისინი აფხაზები არა მოჭრილი თავი ისინი აფხაზები არა როგორ გადაიღო როგორ მოხდა და ტელევიზია ეს ხო ერთი ხელწერა ეს ხდება ჩვენ არასდროს შემიგდით ხო ამას და რამე ხო რა ხალხი მონაწილეობს ჩემო მეგობრებო დასასრულს უახლოვდება ჩვენი საუბარი და კიდევ ერთხელ ულოცავს საქართველოს სულიერ საქართველოს შვილი ბატონ ნიკოს 100 წლის დაბადების 100 წლის თავს და ულოცავთ კიდევ ერთხელ რომ ასეთი ღირსეული შვილები ყავდა ხავს ბატონ ნიკოს და ზურაბის სახით ჩვენ სამშობლოს საქართველო არ მოკვდება
საქართველო მრავალჟამიერი არის. ასეთი შვილების ხერზე იდგა საქართველო და დგას. Ამი, დიდი მადლობა მაყურებელს. Გემშვიდობებით. Და სულ სიხარულისა და ბედნიერების ამბავი გვეთქვას ამ ტელეარქიდან ჩვენი მაყურებლისათვის, როგორც საქართველოში, ისე მრავალრიცხოვან ჩვენი ემიგრანტებისათვის, რომლებიც ჩვენი სამშობლოს გარეთ არიან გასული. Да, нахвалюсь, шеф-адрес. Нахвалюсь, чего-то.